12 წლის რეზოს მიზანია სამივე მწვრთნელის შემოტრიალება. ის ამისთვის საუკეთესო საშუალებას, საკუთარ ხმას გამოიყენებს. მე მქვია რეზიკო დიდებაშვილი, ვარ 12 წლის, ვცხოვრობ თბილისში. ძალიან მინდა, რომ მომღერალი გავხდე მსოფლიო დონის და ყველა მიცნობდეს. ოჯახში ვცხოვრობთ მამა, დედა, ჩემი სამი და. ვუყურებდი საერთოდ ახალ ხმას, ძალიან მომწონდა ეს ფორმა, რომ ტრიალდებიან და მისი ვოკალური მონაცემებით აფასებენ მწვრთნელები და ამ შეჯიბრში, ასე ვთქვათ, მე ბალეშიკობდი სამი კატეგორიაში. მას საერთოდაც სიმღერა, სიმღერა ლერი ბი. სიმღერაზე დავდივარ, აგრეთვე ცეკვაზეც დავდივარ, რაც ძალიან მომწონს. სწავ შეყვარებული. ჯერ ამაპირებ, რომ უთხრა, რომ ეს მიყვარს. ჩემი ოცნებაა, რომ ვოისში გავიმარჯო. ეს ყველაფერი ჩემზეა დამოკიდებული, როგორ ვიმღერებ. ასე ფიქრობ, რომ უნდა მოტრიალდნენ. სანამ სცენაზე გავალთ, მინდა ასე შეგამზადო ცოტა. რა თქმა უნდა. გავიდა ხო მთელი დაძაბულობა? კი. ჩო, გავიდა, გათავისუფლდი, ყველაფერი კარგად იქნება, რას გიყურებ. Today my life begin from the masses. მე მაგარი სიმღერა, არინა ვიულო ძალიან კარგი და შენი სიმღერა იმღერა ისე ამ უნდა იმით ასაკეთებ და ნულაფერზე ვფიქრობ. წავედით. არ ვიცი რას ვიზამ, როგორ განწყობაზეც ვიქნები და გული რასაც მეტყვი სიმას ამრჩე. მზად ვარ? კი. ბოშვი, წავიდა. წარმატებები. So love, see that pink has been my only friend. My friend who has been so long. I wondered if I hear my fell again. Oh, just like all the seasons, never say the same. All around me I can feel a change. So to hear regrets, so I'm learning not to live it in the past. Oh, only have one life to live, so you better hold the balance of it. Whoa, whoa, whoa. Happiness will find me, leave the past behind me. Today რეზიკო, ეხა რა მინდა კითხო? აა თეორიული შანსი არსებობს, რომ გელაპარაკოთ თუ არა? თუ გაქვს უკვე ესეთი არჩევანი, მაგრამ ჩვენ მაინც ვეცდებით რა, მოგვეცი ამის შანსი. იცი რა არის, შენ დათოსთან უკვე იმუშავე. ერთ წუთი ჩუმათიყავი, ერთ წუთი ჩუმათიყავი და მე რე სიტყვის და გასაგებია ყველაფერი, მაგრამ ნახე რას გეტყვი, შენს დასრული ადამიანი ხარ, თუ გინდა გავიდეს. წავიდეს და იმალოს. ნახე რა დარწმუნებულია. ო, აი ამ დარწმუნებულობის გამო უნდა დასაჯო მარტო. მაგრამ გეტყვი ეს რაღაცა, შენ დათოსთან უკვე იმუშავე,
შენ უკვე ხარ შედეგი დათოსთან მუშაობის, იმიტომ რომ ვიცი რომ ბევრი დრო გაატარე დათოსთან და ფაქტიურად ოჯახის წევრია შენი. მაგრამ ასევე ძალიან საინტერესო იქნება. ძალიან საინტერესო იქნება რომ წამოხვიდე ჩემთან, იმიტომ რომ ნამდვილი ბრძოლა ატკდება და მე სხვა კუთხით შემიძლია შენ თავი ვანახო ეს ადამიანი. მოიცად, ეხა მე ამიტომ მორჩი. ხო, ამიტომ მინდა ბოლოს დავამატო რომ სინამდვილეში მართლა გეუბნები. გული რასაც გიკარნახებს, თუ შენ ეგრე რაღაც დღეები, ასეულობი დღეები ფიქრობ იმას რომ დათოსთან, შენ რო გამოხვედი პირველად დიდების ვოისზე, პირველად მე შენ გამოყავიო, რეზიკო ავდექი მთელი ამბავი და დათო მაშინ კორექციას გააკეთა, რეზიკო კი არა ყველა ბავშვია მაგარი, ჩემთვის შენ მაშინ განსაკუთრებულიყავი და მე ვოცნებობდი შენთან რომ მემუშავა. ამიტომ არ ვიცი, მე შენიცი რომ რავი, ერთადერთი ბენზინი არ შემილია, ეხა დავისხა და ასანთით დავდგე და ანჩენი ყველანაირად შენთან ერთად ვიქნები თუ შენ ჩემთან წამოხვალ და ამას გადაწყვიტა. კი ბატონო. ჩემი ხარ. ხა. ეხა მე გეტყვი. ძალიან კარგია დათო, ნამდვილად კარგია და მართლა ნამუშევარი გაგდა იცი. სტეფანე არაჩვეულებრივია ნამდვილად, მაგრამ მე გპირდები რომ შენ ხარ ჩემი ფინალისტი. მე გაგიყვან შენ ბოლომდე და შენ გაიმარჯვებ ჩემს. ჩემიც ხარ. თუ გინდა რომ გამეკვირ დათო, ძალიან ბევრი ყავს ბიჭები და კარგი ბიჭები. მეც მართლა ყავს კარგი ბიჭები, მაგრამ შენ ხარ ჩემი ფინალისტი. მე შენთვის ვიბრალებ ბოლომდე. ყველაზე კარგად მე მესმის შენი რო იცოდი. არა, მე არავინ არ იცის. დათოზე კარგად. და ვინ უფრო მაგარია? დათო, მერჩი ორი სახვევა გასწავლა. დათო, მერჩი ორი სახვევა. არა, არა, მოიცა, კარგი. ერთი წუთი. დათო, მერტი ორი ჩახვევა გასწავლა და იმ ჩახვევების დროს სახე დაკერა. როცა შენ ეგ სახე, ხო, ეგრია, ეგრია. ეს უკვე ძველი ამბავია. მე შენი შვილია. არ გასწავლი. მე შენ გპირდები. ეხა მეც მაქვს უფლება ერთი თვა. კარგი, აქვს უფლება, კაი, აქვს უფლება. მეც ხო შემინ. მე ამდენ რეები კარგი, კარგი. გაამხილა ჩემი საიდუმლო, მაგრამ არ იცის ერთი რაღაცა რა. სამი შვილი მყავს, მეოთხეს ამას ვიშვილებ და შეგიძლიათ თქვათ რომ ჩემ შვილს ვხაჩავ. მე სამი. ჩემი შვილი ხარ, რა. ბიჭი არ ყავს და შენ იქნები ჩემი მეოთხე ბიჭი. კიდე რამდენი შვილი მინა ნახევარი მოიცა შენი შვილები არიან, სუმაგრეთებით გამოდიოდი. ეს ჩემია, ჩემია. ჩემი შვილები აგერზიან შენ. აცო დაგვეცაზე ჩვენი შვილები. ინერვიულეთ რამდენი გინდა. მე აგერ ერთი შვილი მინა. ფინალისტი ბიჭი ჭირდება. მე შენ გავაკეთე. მე გპირდები რომ სხვა რეზიკო დაგხვდებათ აქ და არა ისეთი როგორიც თქვენ იცით. არა რეზი. რეზი. ნუ ცო მე მოვჩი. რეზი, რასაც გული კარნახობს ის თქვი, რეზი. ძალიან მიყვარხართ მართლა. ყველას გაფასებთ, მაგრამ ვირჩევ ჩემი გული უფრო მიდის დათო. დათო. ამას მე ვერავის ვერ დავა. არა, ბანაშაულიქნება და შემო. მეცადე. რეჯი, სწორი არ ხვარია. მამას არ უნდა მეშორდე არასდროს. იოცა, ჩეგაში, რეჩი. რაფნა, ჩეჩა, დავატარე ეხლა რა შეგვიძლია. მაგრამ ვიცოდით რომ ის შენი შვილია ნამდვილად. ჩემპიონია და რა პონჩუნა და ჩემპიონი. მაგარი უკვე აღარ ხია ამას. ვედი მეც გაკოცო და ჩაგეყუპები სამაყო ბიჭი როხარ. ნახე რა ამავე ადგილა შენ გამო. გისურვებ წარმატებას და მართლა ფინალისტობასაც გისურვებ და აბა შენიც. ეხა უფრო წინ და წინ უნდა წახვიდე. დიდი მადლობა რომ მათ იცოდნენ რომ რეზიკო უდიდესი შანსი იყო რომ ჩემთან წამო, მათ მაინც ღირსეულად იბრძოლეს, ამ ბავშვს არ დაუკარგეს ის, რასაც ეს ბავშვი იმსახურებდა და აი უდიდესი მადლობა, უდიდესი მადლობა. აი ჩემი შვილია რეზიკო დიდებაშვილი და ვხაჩავ. რა უნიჭვა? მითხარით ერთი. რა შეეხება რეზიკო დიდებაშვილს, ის ერთ-ერთი ვოისია, რა თქმა უნდა, მაგრამ ვერ ვიტყვი რომ ერთადერთი, ამიტომ კონკურენცია იქნება, ამის რესურსი მე მაქვს. რეზიკოზე გული დამწყდა რა თქმა უნდა.
რატომღაც ყველაფერს გონია, რომ რახან დათო აირჩევს, აუცილებლად გაიმარჯვებს, მაგრამ ესე არ არის, რა თქმა უნდა.